მე როგორც კიცები დიგუნდის წევრი ვეთანხმები ამ რეზოლუციას. ადგილობრივი თვითმართველობა უცხოება თუ ნაგვარებს ახალგაზრდების პოლისის თავარი ბიბლიოთეკის დარბაზში ახალგაზრდებმა საჯარო დებატები გამართეს ადგილობრივი თვითმართველობის თემაზე. თუ რატომ უნდა აგვარებდეს თვითმართველობა ახალგაზრდების პრობლემებს, რა კეთდება, რა გაკეთდა და რა შეიძლება გაკეთდეს. წარმოდგენილი იყო ორი ჯგუფი, რომლებიც ერთმანეთისაგან განსხვავებულ მოსაზრებებს ამტკიცებდნენ. ერთი მხარე თვლიდა, რომ ახალგაზრდების პრობლემები ადგილობრივმა ხელისუფლებამ უნდა მოაგვაროს. მოწინააღმდეგის აზრით კი ამ საკითხის მოგვარება სხვადასხვა ორგანიზაციების მეშვეობით უნდა მოხდეს. მოსწავლეებმა მსჯელობისათვის იმიტირებული პროცესი გამართეს. ახალგაზრდების სკოლის მოსწავლეები მსჯელობენ, თუ რატომ უნდა აგვარებდეს ადგილობრივი თვითმართველობა ახალგაზრდების პრობლემებს, რა კეთდება დღეს, რა გაკეთდა და რა შეიძლება გაკეთდეს. მიმაჩნია, რომ ეს ალბათ ერთ-ერთი ყველაზე პრობლემატური საკითხი იყო რაღაც პერიოდში და დღეს უკვე გამოსწორების გზაზე დგას და ჩვენი იდეებით და ინიციატივებით მაქსიმალურად წავადგენთ ადგილობრივ თვითმართველობას. ჰორიზონტის გაფართოება, გაუმჯობესებული არჩევანი ქალთა და გოგონათა პროფესიული და ეკონომიკური განვითარებისთვის პროექტის ფარგლებში განათლების, კარიერისა და შესაძლებლობების განვითარების ფონდმა მოსწავლეთათვის გამოაცხადა საგრანტო კონკურსი და სწორედ ამ კონკურსის გამარჯვებული ელენე სუბელიანის პროექტის ფარგლებში გამართა საჯარო დებატები თვითმართველობის თემაზე. თუმცა მას წინ უსწრებდა ტრენინგების ციკლი, სადაც ახალგაზრდები დაეუფლნენ დებატების ხელოვნებას. მე დავწერე პროექტი, რომელიც ეხება დებატების განვითარებას, ამ დებატების ხელოვნების შესწავლას და პროექტების წერას. ჩვენ გავიარეთ 15 ტრენინგი, დავიქირავით ანუ ტრენერი, რომელმაც ჩაგვეტარა ტრენინგები, რომელიც იყო 15 და შემდეგ ანუ ჩავატარეთ, ანუ დღეს არის დახურვა, ფინალი, ჩავატარეთ დებატები. ამ ეტაპზე ბოლნისის მუნიციპალიტეტში ყავს ორი გამარჯვებული სკოლის მოსწავლე. ეს გახლავთ დაბა თამარისის სკოლის მოსწავლე და ახლა ჩვენ ვიმყოფებით ბოლნისის პირველი საჯარო სკოლის მოსწავლის ელენე სუბელიანის პროექტის დასკვნით ეტაპზე. ეს პროექტი დეკემბრის თვეში გამოგზავნეს მათ საგრანტო აპლიკაციები და დაფინანსდა უკვე დაახლოებით 1 თვის წინ. და ამ ხნის განმავლობაში მათ გაიარეს ტრენინგები, დებატების ტრენინგები, მათ ჩამოყალიბეს გუნდი და დღეს დღევანდელი დღე არის მათი ეს თქო დასკვნითი ეტაპი მათი ამ საგრანტო კონკურსის. პროექტი ხორციელდება კონფლიქტების და მოლაპარაკებების საერთაშორისო კვლევითი ცენტრის ინიციატივით 13 მუნიციპალიტეტში, რომელიც სკოლის მოსწავლეების სოფლად მცხოვრები ქალების გაძლიერებას და მათი ინიციატივების მხარდაჭერას უზრუნველყოფს. სწორედ აღნიშნული პროგრამის ფარგლებში საჯარო სკოლის მოსწავლეთათვის გასული წლის დეკემბერში გამოცხადდა საგრანტო კონკურსი საჯარო დებატები ადგილობრივი თვითმართველობის თემაზე და დღეს მისი დასკვნითი ღონისძიება გაიმართა.